Vondriuri, ekonomikuri da Business Digesti, novacijebi, pinansebi, kapitali, naftobis pasebi, ekonomiksi, tavari ekonomikuri movlenebisa da temebis ganhilla, ekonomiksi, radio imedis pirdapir eterši, Irma Ebralizestan ertat. Gadesemi sponsoria, Lutsakharshi Zedazeni. Kartuli Ludis kompania Zedazeni da germanuli Lutsakharshi Bitburgeri zarmogidgent. Premium Lutz, König Pilsneri. König Pilsner, da Birgüne, Zarmate Bulli, Tre. Biznesa და ეკონომიკის სიახლეებით ეთერში ეკონომიკის სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს დილამ მშვიდობის. რამდენიმე წუთში სოფლის მეურნეობის სამინისტროში ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე რთველი 2013-ის მიმდინარეობის შესახებ მედიას ანგარიშს წარუდგინეს, თუმცა ჩვენ მანამდე საშუალება გვაქვს ლევან დავითაშვილი პირდაპირ ეთერში ჩავრთოთ და მოვისმინოთ მისგან უახლესი ინფორმაცია. ბატონ ლევან, გამარჯობათ. გამარჯობა, მოგესალმებით. მადლობთ, რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ ლევან, არც თუ ისე დიდი ხანია, რაც თველი დაიწყო, შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე კვირა თუ არ ვცდები აგვისტოს ბოლოს დაიწყო. რა ვითარება ამ დროისთვის და როგორ მიმდინარეობს თველი? დიახ, 25 აგვისტოს დაიწყო, ესე იგი პირველი კრეფა, მაგრამ აქტიურ ფაზაში შევიდა სექტემბერში, თუმცა დღეს 12 სექტემბერია და ახლა ჩვენ მაქსიმალურად დატვირთული რეჟიმი გვაქვს, ფაქტიურად პიკში არ თველი. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ ვართ, ჩვენ გავედით რეკორდულ მაჩვენებელზე საბჭოთა პერიოდის შემდეგ, გუშინ 4000 ტონამდე დაიკრიფა, რაც ბოლო წლებში ფაქტიურად ორმაგი რაოდენობა, რაც ერთი დღეში შეიძლება დაკრეფილიყო. ამ მომენტისთვის ჩვენ 21000 ტონა გვაქვს უკვე გადამუშავებული, ორივე ძირითადი ინდუსტრიული ჯიშები, საფერავი და ქაცითელი, მწვანე, პლუს არის რამდენიმე ნაკლებად პოპულარული ჯიში, მაგრამ ძირითადი რაოდენობა მოინც მოდის ინდუსტრიულ ჯიში. დიახ, და კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გუშინ გამოაქვეყნა საკმაოდ ვრცელი სტატია, სადაც საუბარია იმაზე, რომ არის რიგები და სოფლის რწმუნებულების მიერ გაცემული ცნობა არის საჭირო მევენახეებისთვის, რომ მათ ყურძენი ჩააბარონ. რამდენად შეესაბამება სიმართლეს აღნიშნული ინფორმაცია? ახსენებთ, სოფლის რწმუნებულის ცნობა საჭიროა იმისთვის, რომ არ იყოს დიდი რიგები, არ იყოს შეფერხებები და კონტროლდებოდეს ჩაბარების პროცესი, ანუ ნაკადი თითოეული გეოგრაფიის მიხედვით ჩვენ გავაკონტროლოთ. თუმცა რიგები შეიძლება იყოს, ბუნებრივია, არ წარმომიდგენია რთველი, როდესაც არ არის ჩაბარებაზე გარკვეული რიგი, მაგრამ ეს უნდა იყოს ზომიერი, ეს უნდა იყოს კონტროლებადი პროცესი და რაღაც რამდენიმე საათის შემდეგ მე ვენახე აბარებდეს უპრობლემოდ ყურძენს. ეს ყველაფერი ხდება, ეს ყველაფერი არის ორგანიზებული, ამის კოორდინაციას თქვენი საორგანიზაციო შტაბი ახდენს, მაგრამ შეგვიძლია წარმოვიდგინოთ, წელს არნახული მოსავალი გვაქვს, ამდენი მოსავალი არასოდეს ყოფილა და ამდენი ჩაბარებაც დღის განმავლობაში არასოდეს ყოფილა. ანუ ჩაბმოსავალს უკავშირებთ თქვენ უკვე არსებულ რიგებს და არა დავუშვათ რაღაც ადმინისტრაციულ შეფერხებებს, იმიტომ რომ ითქვა, რომ წმუნებულები ცნობებს არ გასცემენ და ამბობენ, რომ ხელი საკოორდინაციო შტაბში. შეფერხებამდე არ უნდა იყოს რიგი, ხომ? ანუ წუნებულები ისე გასცემენ ცნობებს, რომ არ იყოს მეტი რიგი შესაბამისად. წუნებულები რომ თავისუფლად გასცემდნენ კიდევ უფრო ცნობებს, მაშინ კიდევ უფრო მეტი რიგი იქნება. ამიტომ ერთ დღეში და ორ დღეში ვერ დაიკრიფება მთელი კახეთი. ძალიან დიდი მოსავალია, ამას უნდა დრო, თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ კარგ ფასი იღებს მევენახე და ყველა ყურძენი ბარდება. ანუ ჩაუბარებელი არაფერი რჩებათ, ფასი მისაღებია, ძალიან კარგია, პიკია ფაქტიურად ბოლო წლების განმავლობაში, მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში მაქსიმუმი მოსავალი დაბინავდეს ერთ-ორ დღეში, წარმოუდგენელია, თველი გრძელდებოდა ხოლმე თვეები. მე შეგახსენებთ, რომ წინა წლებში საერთოდ თველი ამ დროს იწყებოდა 15 სექტემბრიდან და ჩვენ უკვე თითქმის 30% ანუ მე ვენახები შეგვიძლია დავამშვიდოთ, რომ მათ პრობლემა არ შექმნათ, შეიძლება იყოს დავუშვათ რიგები 1-2 დღე, მაგრამ აუცილებლად ჩააბარებ ან ისინი ყურძენს. არა, ორდღიანი რიგი არავის არ უწევს. აღარ მის სამსაათამდე დგანანო რიგში შეამბობენ. ამის სამსაათამდე ყოველთვის თვლის ნაწილია. მე 13 წელია ინდუსტრიაში მოღვაწეობ და არ მახსოვს, როდესაც თვლის დროს დილამდე არ ყოფილა ჩაბარება. გეტყვით რატომ? საერთოდ იკრიფება დილით ყურძენი, შემდეგ მიდის საწარმოში, საწარმოში თითოეულ საწარმოს აქვს რაღაც რამდენიმე ტონა გამტარობა,
ასე შემდეგ ეს როგორც წესი ღამის პერიოდში ხდება ხოლმე ძირითადი გადამუშავება, თუმცა არავის არ უწევს რაღაც 24 საათი ან და ასე შემდეგ. დიახ, ბოლო კითხვა მექნება ძალიან ცოტა დრო გვაქვს. ანუ ამ დროისთვის რაიმე სერიოზული პრობლემის წინაშე თუ დგას, დავუშვათ სოფლის მეურნეობის სამინისტრო თუ ეს ყველაფერი მიმდინარეობს ისე როგორც იყო გეგმით გაწერილი. აბსოლუტურად კონტროლის პროცესში, აბსოლუტურად კონტროლირებადია პროცესი, აბსოლუტურად შეუფერხებლად მინდის უფრო ამას მინდა ყველა დავარწმუნო და შეგვიძლია გავიგოთ მევე ნახეების პოზიციაც, მე მგონი ყველა უნდა იყოს მაყოფილი. ძალიან დიდი მადლობა, ლევან დავითაშვილი პასუხობდა ჩვენს კითხვებს ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარე. ეკონომიკსი რადიო იმედის ეთერში. გადაცემა ეკონომიკსის სპონსორია ლუცახარში ზედაზენი. დააგვირგვინა წარმატებული დღე. მიირთვი პრემიუმ ლუდი ქიონიკ პილსნერი. განაგზოთ გადაცემა სამჯერად ბიზნეს სიახლით. მულტინაციონალური კომპანია ვენდის პირველი რესტორანი თბილისში დღეს გაიხსნება. ჩვენ ახლა საშუალება გვაქვს ბისოლ ჯგუფის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს რუსუდან კბილაშვილს გავესაუბროთ. კაპიტან რუსუდან გამარჯობათ. მოგესალმებით, მივესალმები რადიო იმედის მსმენელს. ძალიან მიხარია, რომ მაქვს შესაძლებლობა პირდაპირ ეთერში საქართველოში მივულოთ თითოეულ ადამიანს, ვისაც მულტიმედიური კერძის მიცემა უყვარს, ასე ვთქვა, რადგან საქართველოში პირველად მულტინაციონალური კომპანია ვენდი პირველ ამერიკულ რესტორანს ხსნის. საზეიმო ცერემონია დღეს საღამოს 6 საათზე გამართება, რომელსაც დაესწრება ამერიკის ელჩი საქართველოში რიჩარდ ნორლანდი და თვით ამერიკის საერთაშორისო პრეზიდენტია ჩამოსული დარელ ვან ლიქტენი და საზეიმო ლენს საპატიო სტუმარი ყავს ასევე ვენს ანუ საპატიო სტუმარი ყავს პატა ბურჭულაძე, ცნობილი ოპერის მომღერალი, რომელიც საზეიმოდ გაჭრის ლენს და მოხარული ერთი მულტინაციონალური კომპანია საქართველოს ბაზით დაინტერესდა და ქსელის განვითარებას ვისოლ ჯგუფთან ერთად ეკუთვნის. გეგმას არამხოლოდ საქართველოში, არამედ აზერბაიჯანში. გასაგებია, სად განთავსდება პირველი რესტორანი და აქვე მინდა კითხოთ, რამდენი დამატებით სამუშაო ადგილი იქნება და როგორი, ანუ რა სეგმენტზია ეს ვენდის რესტორანი გათვლილი? საშუალო დავშოთ მოხმარების სეგმენტზე თუ როგორია, ის რო გითხრათ უფრო დეტალურად? მოგახსენებთ, პირველი ამერიკული რესტორანი ვენდის რუსთაველის გამზირზე ფოსტის ყოფილ შენობაში სუპერმარკეტის მარტის გვერდით გაიხსნება, რაც შეეხება დასაქმებულებს დღეს პირველ ობიექტზე 90-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება, თუმცა ქსელის განვითარება აუცილებლად დინამიურად გაგრძელდება, რადგან საქართველოში მომავალი 5 წლის მანძილზე ხუთი ვენდის ამერიკული რესტორნის გახსნა იგეგმება. შემდეგ უკვე აზერბაიჯანის ბაზარზე განავითარებს ვისოლ ჯგუფი ვენდის რესტორნების ქსელს. რაც შეეხება თქვა სეგმენტს, ვისთვისაც ვენდი, ანუ ჩვენ მათ სტუმრებს ვიწოდებთ, ანუ ვენდიში ნებისმიერი შემოსავლის მქონე ადამიანი მისთვის მისაღებ პროდუქტს აუცილებლად იპოვის, ანუ ჩვენ დავაკავოთ, ეს არის ტრაფიკლების რესტორანი უფრო ძირითადად. თუ ისიც არის, ეს არის ამერიკული რესტორნების ქსელი, რომელიც ცილდება ტრაფიკლების რესტორნების სეგმენტს, რადგან ეს არის ამერიკული რესტორანი, რომელიც მომხმარებელს თავაზობს არამხოლოდ სხვა უგემრიელებს კერძებს, ანუ ეს არის კომპლექსი, სადაც განთავსებულია ასევე კაფე, სადაც საუკუნოვანი ყავის წარმოების, საუკუნოვანი ისტორიის მქონე ამ იტალიური კომპანია ტრუჩილო შეთავაზებს მომხმარებელს პრემიუმ კლასის ყავას და ასევე აქვე შეუძლიათ ჩვენ სტუმრებს მიიღონ უგემრიელესი დესერტები. აქ არის განთავსებული ასევე სათამაშო ზონა და კიდევ თავდასასწაულო ცენტრი, შესაბამისად მთელი კომპლექსი 1000 კვადრატულ მეტრს მოიცავს და ეს არის ამერიკული ილის რესტორანი, რომელიც ნებისმიერი შემოსავლის მქონე ადამიანს დიმაგინდლებს სრულყოფილად და თან ყველა მინდა აღნიშნო ისიც, რომ როცა შეიძენს ჩვენი სტუმარი მას მოყვება სათამაშო ზონისათვის ჟეტონები უფასოდ და დაძმებულია ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი სტუმარი, რომელიც აქ მოვა, აუცილებლად მაყოფილი იქნება, რადგან თვითონ ინტერიერის დიზაინისთვის 7 თვე მუშაობდით ამერიკულ ინტერიერის დიზაინის კომპანიაში ესთან ერთად და ძალიან ლამაზი ობიექტი გამოდგა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებ და აიზღა დამჩენია ყოველს მოუწოდო, რომ აუცილებლად მივიდნენ ვენდის რესტორანში და დააგემოვნონ იქ ასე ვთქვათ არსებული საკვები. ამ დროს ისულეს იყო ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეები. ჩვენ პირდაპირ ეთერს 16 საათზე და 15 წუთზე უბრუნდები. ტრადიციულად კი მინდა შემოსავლიანი და წარმატებული დღე გისურვოთ. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი. ინოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, ეკონომიკა. თავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა.
ეკონომიკსი რადიო იმედის პირდაპირ ეთერში ირმა ებრალიძესთან ერთად გადაცემის სპონსორია ლუცახარში ზედაზენი ქართული ლუდის კომპანია ზედაზენი და გერმანული ლუცახარში ბიტბურგერი წარმოგიდგენთ პრემიუმ ლუც კიონიკ პილსნერი Ich bin's nah. Da wird mir ne zermattebuli dreh.